პაპუაშვილმა თქვა: ჩვენ ფიქრობთ ევროპულად, ჩვენ ფიქრობთ როგორც დემოკრატიული ქვეყანა. ოღონდ ეს იცით რას მოაყოლა? ევროპარლამენტისა და ევროპარლამენტარების ლანძღვას. საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა ყრილობის რეინკარნაცია, გორბაჩოვის თანამებრძოლები, ღირებულებითი აჯაფსანდალი. ამ სიტყვებით შეამკო მან ინსტიტუტი, რომელსაც ასობით მილიონი ევროპელი ირჩევს მათი ინტერესების გასატარებლად. ასეთი ორგანოს ან ევროპული ქვეყნების ელჩების ლანძღვა თქვენი აზრით ევროპულად ფიქრია? ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა კაია კალასმა ხომ თქვა ერევანში, სადაც კობახიძეც იმყოფებოდა, რომ მთავრობა რეალურად არ დგამს ნაბიჯებს მაშინ, როდესაც აცხადებენ, რომ სურთ ევროკავშირში გაწევრიანება. რაც შეეხება დემოკრატიას, ფაქტებს შევხედოთ. ილიანის სტუდენტი ანი ფრიდონაშვილი ტროტუარზე დგომისთვის დააკავეს. ის ერთადერთი არ არის, არაერთი მოქალაქე მხოლოდ მშვიდობიანი პროტესტისთვის დასაჯეს. ოცნების კანონებიც გავიხსენოთ, რომლებზეც როგორც ქვეყნის შიგნით, ისე გარეთ დასავლელი პარტნიორები ღიად ამბობენ, რომ არადემოკრატიულია. მხოლოდ პროსამთავრობო მედიების მხარდაჭერა, მათ დასანქცირებაზე მოთქმა, ხოლო დამოუკიდებელი მედიების დახურვის პირამდე მიყვანა და მტრებად გამოცხადება დემოკრატიულია. სოციალურ ქსელებში დაწერილი პოსტების გამო ხალხის სასამართლოში დაბარება და დაჯარიმება, მაშინ როცა ევროპული დემოკრატიის ფუნდამენტი გამოხატვის თავისუფლებაა. ჩამოსაცვლელი კიდევ ბევრია. თქვენ გვითხარით კომენტარებში, არის თუ არა ქართული ოცნება დემოკრატიული და ევროპულად მოაზროვნე ძალა.